შევხვდები რომ შევხვდე ყველა იმ კანდიდატს რომელიც პრესაში იქნა დასახელებული კვირის ბოლომდე და სავარაუდოდ კვირის ბოლოს ან მაქსიმუმ მომავალი კვირის ორშაბათს ჩვენ უკვე გამოვაცხადებთ არა მარტო თავისუფალი საქართველოს არამედ არასაპარლამენტო პოზიციის ერთიან პოზიციას. Ერთიანი პოზიცია არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მზად ვიქნებით უკვე დავასახელოთ ერთიანი კანდიდატი. Ერთიანი პოზიცია გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შევთანხმდებით საერთოდ იქნება თუ არა ერთიანი კანდიდატი. Რა წესით მოხდება ამ ერთიანი კანდიდატის შერჩევა, რა მიმართება გვექნება სახელმწიფო კანდიდატთან და ასე შემდეგ. თუ ჭკუით მოიქცევს, სწორედ ამ სამ პარტიას აქვს უნარი და პერსპექტივა, რომ დღეს არსებული ოცნების მომხრეებიც კი გადმოიბიროს. ამიტომ ამ სამი პარტიის შეთანხმებას არა საპრეზიდენტო კანდიდატზე, არამედ ერთიანი ალტერნატიული ძალის შექმნაზე და საზოგადოებისთვის საპრეზიდენტო კანდიდატთან ერთად ქვეყნის განვითარების მესამე გზის შეთავაზებას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა.